ეს არის კონტაქტი 8-ზე დავბრუნდით პირდაპირ ეთერში. საზოგადოებრივ მაუწყებელს მენეჯმენტი დღეს არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლებს შეხვდა და ისო საკმაოდ მწვავე შეკითხვებიც. ნახოთ როგორ გაუმკლავდა ამ კითხვებს არქის ახალი ხელმძღვანელობა. ქეთი ხიდიშელი გვერდება პირდაპირ ეთერში. ქეთი, გისმენთ. ხატია, საზოგადოებრივ მაუწყებელზე დღეს რამდენიმე შეხვედრა გაიმართა, მათ შორის იყო სამეურვეო საბჭოს ხდომა, როგორც ისეთ ბორდი ამ დროისთვის მუშაობს კონკრეტული კრიტერიუმების ჩამოყალიბებაზე, თუ როგორი უნდა იყოს საზოგადოებრივი მაუწყებელი. პარალელურად კი არქის ახალი მენეჯმენტი შეხვდა მესამე სექტორს. შეიძლება ითქვას, რომ შეხვედრა საკმაოდ მწვავე განცხადებების ფონზე წარიმართა. მესამე სექტორის წარმომადგენელთა შეკითხვები შეეხებოდა რამდენიმე საკითხს, მათ შორის იყო პარლამენტის პლენარული სესიის ტრანსლირების საკითხი, მედიის ობიექტურობა და სტრატეგიის ის ნაწილი, რომელიც მიზნად ისახავს არხზე რამდენიმე გადაცემის შეჩერებას. მუშაობდი ტელევიზიაში და რასაკვირველია პასუხს ვაგე ტელევიზიაში, რომელიც ეკუთვნოდა ბიძინა ივანიშვილის ოჯახს. მე რა არასამთავრობო ორგანიზაციებთან შეხვედრის თემა მხოლოდ არხის გარდაქმნის გეგმა არ ყოფილა. ვასილ მაღლაფერიძეს პასუხისგაცემა საკუთარ პროფესიულ წარსულთან დაკავშირებით დასმულ კითხვებსაც მოუხდა. მესამე სექტორი დაინტერესდა. უზრუნველყოფს თუ არა საზოგადოებრივი მაუწყებლის პოლიტიკურ მიუკერძოებლობას ახალი მენეჯმენტი. აქამდე რა განცხადებებიც გაკეთდა? ეს არ გვაძლევს იმის იმედს, რომ ვთქვათ, რომ ეს კრიტერიუმები იქნება ობიექტური. მოემატა თანამშრომლების საზოგადოებრივ მაუწყებელს, ანუ გაიბერა შტატები. ამ პასუხისმგებლობას თქვენ ვერაცდებით, ბუნებრივია, ამიტომ ამასთან დაკავშირებითაც მაინტერესებს თქვენი პასუხები. მე გითხარით, რომ მე ვაგებ პასუხს 2016 თუნდაც იყოს 13. მომიტანეთ ციფრი რამდენი იყო და რამდენი გაიზარდა. გამომიგზავნეთ მომზადებული და მოსულიყავით რიცხვებით. როცა ბრალდებაზე მოდიხარ, უნდა მოსულიყავით რიცხვებით. გაჩერება საზოგადოებრივი მაუწყებლის ეძახით სამოქმედო გეგმას. ეს არ არის სამოქმედო გეგმა. მესამე სექტორის შეკითხვების სტრატეგიის იმ ნაწილს ეხებოდა, რომელიც თანხების დაზოგვის მიზნით 102 გადაცემის შეჩერებას გულისხმობს. შეხვედრაზე გაირკვა, რომ მხოლოდ იმ გადაცემების დახურვა იგეგმება, რომელიც კრიტერიუმებს ვერ დააკმაყოფილებს. კრიტერიუმებს სამეთვალყურეო საბჭო აყალიბებს. არხის ხელმძღვანელობა ფიქრობს, რომ მთავარი საზომი რეიტინგი უნდა იყოს, ამიტომ ცვლილებები აუცილებელია. აქ არის ძალიან კარგი გადაცემები, რომელიც გაამშვენებდა ძალიან გამართულ ტელევიზიას და მათ ეკლებოდათ. როცა შეუყვება მაღალი რეიტინგი. აღმოჩნდა, რომ პარლამენტიდან ტრანსლირება კანონით არ არის განსაზღვრული. მე ხო ვერ გადავწყვეტ, ერთი ადამიანი გინდათ ვერ გადავწყვეტ, მე ხო ვერ გადავწყვეტ, უნდა იყოს თუ არა, მაგრამ პარლამენტიდან ტრანსლირებს საზოგადოებრივი მაუწყებელი და მას ეს უჯდება არც თუ პატარა თანხა. გარდაქმნა და არა გაუქმება რო აქვს მიზნად. ახალ მენეჯმენტს ამის მტკიცება არხის ვებგვერდზე განთავსებული კითხვარის გამოც მოუხდა. უნდა არსებობდეს თუ არა საზოგადოებრივი მაუწყებელი. შეკითხვას ბოლო მონაცემებით 72% დადებითად პასუხობს. თავად გამოკითხვა ფიქრობ აბსოლუტურად უადგილე იყო, ვინაიდან დღეს საკითხი არ დგას ასე, ჩვენ გვჭირდებათ რა საზოგადოებრივი მაუწყებელი. როგორ შეიძლება ვისაუბროთ ამ მიზანზე, როდესაც საუბრობთ შენობის შეძენაზე, რეგიონული ოფისების შეძენაზე, ტექნიკის შეძენაზე და 50 მილიონამდე ლარის დახარჯვაზე. საზოგადოებრივი მაუწყებლის სამეურვეო საბჭო კონცეფციას ერთ კვირაში წარმოადგენს. არ არის გამორიცხული ახალმა კრიტერიუმებმა მაღლაფერიძის გეგმა შეცვალოს. პარალელურად ალტერნატიულ პროექტზე მუშაობს საინიციატივო ჯგუფიც, რომელსაც ბორცვს უახლოეს დღეებში წარუდგენს.